ნოემბერში დიდი ოდენობით უაქციზო სიგარეტის შენახვა გადაზიდვა რეალიზაციის 29% გამოვლინდა. დანაშაულებზე ბრალდებულის სახით 27 პირი პასუხისგებაში მიეცა, მათგან 13 დააკავეს. ჯამში 84.841 კოლოფი სარეალიზაციოდ განკუთვნილი სხვადასხვა დასახელების უაქციზო სიგარეტია ამოღებული. კონტრაბანდის საერთო საბაზრო ღირებულება 220.000 ლარს აღემატება. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორესე მუხლის პირველი, მეორე და მესამე ნაწილებით გრძელდება, რაც სასჯელის სახით 6-დან 8 წლამდე ვადით თავისუფლების კვეთაცი თვალისწინებს. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დანაშაულში მხილებული პირებისაგან ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი სხვადასხვა დასახელების ჯამში 84.841 კოლოფი უაქციზო სიგარეტი, რომლის საერთო საბაზრო ღირებულება 220.000 ლარს აღემატება. გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორესე მუხლის პირველი, მეორე და მესამე ნაწილებით. რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 8 წლამდე ვადით.